საქართველოში საარჩევნო პროცესი აკურდება 76 საერთაშორისო ორგანიზაციის 1017 დამკვირვებელი და 111 ადგილობრივი ორგანიზაციის 23000 დამკვირვებელი. ასევე პროცესს გააშუქებს 199 მედია ორგანიზაციის 2800 წარმომადგენელი. აღნიშნული ორგანიზაციების წარმომადგენლები დღეს ორ ლოკაციაზე არიან გადანაწილებული. ერთ-ერთი ასეთი ლოკაცია თბილისი მარიოტია, სადაც მარიამ ბერძენიშვილი მუშაობს. Maria, mă găsalmăbit, tu găcăți, dar pirueli ganțhadebebe. Iar Mariam Sarcheanu ubnebis gahsnida norsaici pirueli briefingi gamerta arasam torobo organizația samartian marchevnebma organizației aghmesrulebelma directorma pirueli informația mogvatsoda asetkvat mat kheltarsebuli 10 saatis mdgomareobit da isaobra im savaraudo darghovis faktebze romlebit kvotnis mashtabit gamovlinda magalitad Nino Dolidzis ganchadebit ziritadat mat damkvirvebleps khondat shesadzlebloba ubnebze shesulis tumtsa iqo ცალკეული შემთხვევები, როდესაც მოხდა დამკვირვებლების უბრიდან გამოძევება, იყო ფიზიკური დაპირისპირების ფაქტიც, რაც შეეხება სხვა დარღვევებს, როგორც ორგანიზაციის დირექტორი ამბობს, მაგალითისთვის გამოვლინდა სამი მოსყიდვის ფაქტი, ასევე უბნებთან შეინიშნებოდა კოორდინატორების გადაადგილება, რაც როგორც ნინო დოლიძე ამბობს, აკრძალული არის საარჩევნო კოდექსით, ამ დროისათვის არანსათავრობო ორგანიზაციას სხვადასხვა უბანზე დაწერილი აქვს 10 საათში შევარდა ორი შენიშვნა. Cetis, ormuzda merte sarcina ubaze da fixirda arșeușes penitențiul dat se vuleva și ubnis gasnis șemdeg, aseve, rustavi sarcina ulchis ormuzda metrobete sarcina ubaze, rodesa ciointam urobeli arșeușes, aseve penitențiul dat se vuleva și. Zugdi di sarcina ulchis metre sarcina ubaze da fixirda șemdhova, rodesa ciointam urobeli, cam uadzeve sarcina ubnidan, da aseve zugdi di metormete sarcina ubaze da fixirda, igive șemdhova, rodesa ciointam urobeli. Გამოაძევეს საარჩევნო უბნიდან. Ზესტაფონის საარჩევნო ოლქის მესამე უბანზე უბანი გაიხსნა დაგვიანებით. Აქვს რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ერთზე მეტი, ორი და მეტი ბიულეტენი გასცეს რეგისტრატორებმა. Ეს არის ქობულეთის 15, სამგორის 51, ბათუმის 10, ყვარლის 3 და მთაწმინდის 31 საარჩევნო უბნები, სადაც ორზე მეტი, ორი და მეტი, ასე ვთქვათ, ბიულეტენი გასცა რეგისტრატორმა. Am etapistul samantlian arcenebs, dacerili, auxa, ati, saciuari, da, ori, șenișna, ceana, certați, gnuși. Საქართველოში საარჩევნო პროცესს 76 საერთაშორისო ორგანიზაციის 1700 მეტი და 111 ადგილობრივი ორგანიზაციის 23000 მეტი წარმომადგენელი აკვირდება. შემდგომი ბრიფინგი გამართება დაახლოებით 11 საათისთვის აქ თბილისის მერიოთში, რომელსაც უკვე საია გამართავს. Მადლობა მარიამ ბერძენიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.